თელავში სტიქიის შედეგები სალიკვიდაციო სამუშაოებს საქართველოს პრეზიდენტი კიდევ ერთხელ გაეცნო. პრეზიდენტმა პირადად დაათვალიერა თუ როგორ მიმდინარეობს სახლების გადახურვა, რომელსაც სოლიდარობის ჯგუფების წევრები აწარმოებენ. მიხეილ სააკაშვილი მოსახლეობასაც გაესაუბრა. ამეზონში რა ჩემოსვლა გასაკეთებლად. ხო, უნდა გავყურავდი. არა, მაგრამ ეს სპორტი. ძალიან დიდი მადლობები და ძალიან გაგვეხარეთ პირველი პროდუქტი მოვიდა უკვე ყველა ჩვენ სავსე იყო და არ ვიცი რა. გავაცილოთ როგორ ძალიან დიდი მადლობა. ეს საიდან მოიწერეთ? ეს მეხმარებოდეს დღეს ჩემი ოჯახი რომ ასუფთავებდნენ და ახალ თქვენც მონაწილეობთ ეს. საიდან არიან თქვენი ბრიგადა მეც მუშაობს? აი მე ზუსტად არ ვიცი რა. საშუალები არიან? კარგად მუშაობენ მაინც? კი, ძალიან, ძალიან კარგად და ძალიან ეს 80 ხომასაც ვიჭერთ რა, ბავშვებსაც გავუკეთებთ კარგ სადამაშოებს სეზონში და დენი შეერთება ალბათ მაქსიმუმ ხვალ. აბა წვევა როგორ ახართ? ძალიან დიდი ფერი შრომა ხო? თქვენ სპეციალურები ხართ? რა შეიძლება? 10 დღე დაჭირდება სულ როგორ გადაიხურებს? შიფერი რა? მოხადეთ კიდე. პრეზიდენტი უკვე. ზეგმოვა შიფერიც და ყველაფერი გვაქვს რა დიდი ფერიც რა. ის მასალა უკვე შემოდანა. ხო, ხვალე შემოდანა შემოხარება. ეს ადრეს დამხმარება. შეიძლება ბალეთ, რა ვიცი, გამიდები როგორი. პირდაპირ დღეს დავიდე, ხვალე უკვე სწრაფად. ცენტრის რეკონსტრუქციაზე მუშაობთ და იქიდან იქიდან გამიდე. არა უშოთ, ცენტრს დავათავსებ და ესე ის უკეთესი გახდება ეს სახლები. საქმე კარგად მიდის. თელავში, ასე კახეთში იმდენი აღშენებლობა იქნება, ეს დასაწყისია. თელავი უნდა დავამთავროთ და მერე მივყვეთ რაიონ, ყველა რაიონში, ყველა ფირმა უნდა გავაკეთოთ, ყველა ცენტრი, ყველა სოფელი, ყველგან უნდა იყოს დიდი აღშენებლობა. და ყველაზე მთავარი ხალხი თქვენ ახართ ასე. მთავარი ჯერ თქვენ ახართ, რო აკეთებთ ყველაფერს. კახეთში არ უნდა იყოს ადგილი დარჩენო, ვიღაცა იწვიდა, აი ეგერ გააკეთეს მეზობელი ქუჩა, ჩვენ რა დავაშავეთ. ამ სტიქიამ ის მოხსნა, რომ ეხლა ყველაფერი უნდა გავაკეთოთ. კახეთი დავაშავეთ, თქვენ უნდა ააშენოთ, ისე რომ.